გამარჯობათ მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით სათამაშო ცენტრ ფულრუმში. მე რატი ვარ და თქვენ უყურებთ რატის ბარს. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სპონსორი არის მაღაზია ქსელი სმაგლერსი, რომელმაც გათამაშებისთვის გადმოგვცა ეს ძალიან მაგარი ჯინი. გათამაშების წესები აღწერაში იქნება და მოდი ეხლა გადავინაცვლოთ უკვე ჩვენ სტუმრებზე. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან თიკა და გიგი კურტანიძეები. გამარჯობა. აჰა, ესე. როგორ ხართ? კარგად ხართ? მადლობა, მადლობა, კარგად. როგორ განწყობაზე ხართ? მშვენიერ, მშვენიერ განწყობაზე. მზად ვართ. დალევისთვის. რა თქმა უნდა. კაი, მოდი მაშინ ესეთი წესი გვაქვს ჩვენ თავიდან. სვავთ. ხურდებით? ხურდებით. ოღონდ რომელი არომატის სასმელს აირჩევთ? წითელი. წითელი, ანუ წითელი არის ბროწეულის, ფორთოხლის და აგერ. ოკეი. ეს მწვანე ზედა გაცვია და აი, მიხდებ. აბა თქვენ გაძლება გქონდეთ. გამიმარჯვებ. მოეკიდა უკვე. აჰა. სიო? კი. მზად ვართ. მშვენიერ. და მეგობრებო, მოდი გადავინაცვლოთ ეხლა კოქტეილის გაკეთებაზე. დღეს ჩვენ გავაკეთებთ კოქტეილ ჯინ ტონიკს, მაგრამ გამოვიყენებთ მოცხარს, კენკრეულობას გასაფორმებლად და ძალიან ისეთი გემრიელი კოქტეილი გამოვა. ესთეტიური. ესთეტიური, ხო. დღეს ჩვენ გამოვიყენებთ ჯინს Whittle Nails, რომელიც არის ჟოლოს ჯინი. და ძალიან ესეთი პრემიუმ ხარისხის ჯინი არის და მოდი დავიწყოთ ეხლა გაკეთება. პირველ რიგში ავიღოთ ჭიქა, ჩავყაროთ ყინული. ჩაყარე ყინული, აი შეიკერიდან. გაცივდეს ჩვენი ჭიქა. სულ გავარსოთ? არა, რა. კი, ჩაყარე, ჩაყარე. ოკეი. ჩავმატე. ვდედეთ. მოურიოთ ეხლა აუცილებლად. ესე. რომ ცოტა გაცივდეს ჩვენი ჭიქა. დადე უფრო დადიადიო. ამასობაში მეგობრებო, დრო გაქვთ რომ გამოიწეროთ ჩვენი არხები, დაალაიქეთ ვიდეო, თან კიდე როგორც ვიცი, ნუ კი იტყვიან ნელ-ნელა, მაგრამ რაღაცა ქამბექი იქნება რა. პატარა საიდუმლოც გაგინდოთ. ხო. აჰა, ჩვენს ეყოფა. და მოდი დავიწყოთ ახლა კოქტეილის კეთება. ჩვენი პირველი ინგრედიენტი არის Whitley Nail-ი, 50 მილილიტრი. ესე. ჭასხით. ნუ მე წითელ ფერს ვერ ვადებოდი და ბოთლი ყოფილა წითელი. 30 გრამიანია და ამიტომ ჩავასხი და კიდე ერთხელ ჩავამატე. აჰა, ნახე, იმე. შენ რაღაცა შეხება გქონდა მგონი, ხო? ნა. ძალიან მოინდომა. აა, ჩაატრიალა. კაი, ეხლა ჩემი ჯერია, მოდი. შენი, მოდი. ოკეი. ბარსელონაში რომ ვსწავლობდი, ბარმენი გავიცანით და. გასწავლიდა? არა, ვსწავლობდი. ჩამატე, ჩამატე, ნუ გენანება. აა, მეორე არა. ეს 50 გრამიანი, მაგრამ ეს გიგი უნდა დაალევოს, დავესხი, დავესხი. უნდა გავუცვალო. აა, უი, მე თიკას ოკეი. აა, მოდი, ჩვენი შემდეგი ინგრედიენტი არის ტონიკი, მაგრამ მოდი ჯერ ესე ჩავყაროთ კენკრა. კენკრა. ესთეტიურად კენკრა. აჰა, აი ესე. ძალიან ლამაზი იქნება. მიდი, ნუ გენანება, ჩაყარე, ჩაყარე. ბოლომდე, ბოლომდე. ეგ არის და დავამატოთ ტონიკი. ძალიან მარტივი გასაკეთებელი არის. სახლის პირობებში ჩვენს მეგობრებს ძალიან მარტივად შეუძლიათ გააკეთონ ეს კოქტეილი. თუ რა თქმა უნდა ჯინი ექნება და ჯინი თუ არ გაქვთ, მაღაზია სმაგლერსი შეგიძლიათ შეიძინოთ, თან გამოძახება დაამატეს, ნომერიც გამოჩნდება და შეგიძლიათ დაარეკოთ და სახლში მოგართმევენ ნებისმიერ სასმელს. დავამატოთ. ნახე, ვარდისფერი გახდა უკვე. ხო. ძალიან ლამაზი გამოვა. მშვენიერი, ერთხელ ამოურიოთ ჩვენს კოქტეილს და ესე მარტივად მზად არის ჩვენი კოქტეილი. ამოურიოთ. კენკრეულობა თავის არომატს შესძენს. კი, ნამდვილად შესძენს არომატს. არა, მართლა ესთეტიური, რაღაცა შამპანურს მაგონებს ისე. ხო, რატო, რახან გაზიანია? ლამაზი. ძალიან ლამაზი კოქტეილი გამოვიდა, აი მეგობრებო, კი ხედავთ როგორი. დააკომენტარეთ ვისი ჯობია. თან კარგი სუნიც აქვს რაღაცა, კი, სურნელის და არომატი ძალიან კაი. მოდი, გავუცვალოთ ახლა. აბა ვინ ვის უცვლით? ჩემ ყველაზე ძლიერია მგონი. კი, მოდი. თიკა მგონი ჯობია შენ. რატის დალია? კაი, მოდი. მე მომიცვი. კი. აბა, პირველი ვინ წინ? ძალიან კარგია. ხო, ჯინ ტონიკი არის. უი, რა გემრიელია. ჯინ ტონიკი არის გრილი საზაფხულო კოქტეილი. ნუ, ეხლა ზაფხულში პლაჟზე მშვენივრად მივირთმევდი ამ კოქტეილს დიდი სიამოვნებით. მე მგონი მეორე ტური აღარ გვინდა, რავი, ეს დავლიოთ და ვილაპარაკოთ. რატო მოგეკიდა? არა, კაია ძალიან. ჯერ სად ხარ? ეხლა დოვლურადან ხო უნდა ამორჩიო შენ სასმელი. მერე იქ ცოტას იჯელტმენებ და შენი დის სასმელი შეიძლება შენ დალიო ზოგჯერ. ქართველი კაცი რას ლაპარაკ ახლა ჩემ დას და მერე შენ მეორე ეპიზოდზე ნახე იქ რა ამბავი გველოდება. ამიტომ მეგობრებო, არ გადაახვიოთ, გვიყურეთ ბოლომდე. წინ საინტერესო სანახაობები გელით. ნამდვილად. და მოკლედ ეხლა ჩემო მეგობრებო, დადგა ის ნანატრი მომენტი, სადაც დოვლურადან უნდა ამოვარჩიოთ სასმელი. ოკეი. თუ რას მიგირთმევთ? ნუ ზოგადად რამე ისტორიაც გექნებათ დალევასთან დაკავშირებით და თან ამოვარჩიეთ და თან მოღევით. ხო, ისეთი ცოტა სახალისო. სახალისო. სახალისო ესეთი ძალიან ბევრი მქონია იდეაში რა. ერთ-ერთი იყო თან გახსენით რა მოგივანთ? ბარსელონაში მაგალითად შუა ქუჩაში, რავი, ვეღარ მოვითფინე და ჩარჩი გავედი და მერე პოლიცია დამაჯარიმა პოლიციამ. ბაკურიანში, რავი, ბაკურიანში მეგობრებთან ერთად დავთვერი და რატომაც გადავწყვიტეთ two girl one cup-ი რო არის რაღაც საშინელი ვიდეო თუ გაქვთ ნახული. არა. არ გაქვთ. ძალიან ბედნიერი ადამიანები ყოფილხართ მაშინ. ეგ მაგას უყურეთ და ვაღებინეთ, იმიტომ რომ ძალიან ცუდი საყურებელი იყო. რა კიდევ ბაკურიანში სალიჟაოდ ვიყავით 10 საათის მერე და დაგვაჯარიმა პოლიციამ. ნასვამები რატო ხართო? მეთქი რავი 10 საათი ხო არა და მინუს რაღაც გრადუსები. მგონი და უსასრულო ისტორიებია. მოგვიყევი ზმა, მოგვიყევი. თვითონ პროფილში ხარ რაღაც. აგ კაჩი, მგონი შენ ისტორიაც მოყვა და მაგრამ შენც ჩემიც მოყვა. ნუ ჩემი ერთადერთი ისტორია როა წელს დავთვერი პირველად და გიგი იყო მომსწრე ფილოსოფიაზე ვსაუბრობდი, ძალიან მოსაწყენი ადამიანი ვარ. წელს დათვერი პირველად? კი, პირველად დავლია, ანუ. ვა, საინტერესო. მაშინ ცოტა უნდა გაუფრთხილდეთ მეგობრებო, ეხლა. იმიტომ რომ რაც მაყავს თან, რა ვიცი, ქართველი. კარგი, რა მოგივიდა რა მოგივიდა აბა გადა. მე მივიდა მაგარ ხუთზეა რა, მე მგონი. ბოგდან შენი? ეს რა? ვაიმე. მე აბსენტი. აბსენტი. შენ ასეთ ვისე გამოძვება რა, აი. ბოგდან შენ შენი დახმარება დამჭირდება. ცუდი სახელია ეს. ცუდი მოდი, კაი, შენ დალია. სახელი ხო? ამბობს თავისი. მეორე მსოფლიო ომის რა მიკავებს. რაღაცა, აი ეხა ნახე, ცოტნე. შენი დახმარება დაგვჭირდება აქ. მოგვაწოდე. მიღადავებით. ხა, PUBG-ში გადავინაცვლეთ. PUBG რო ვითამაშო? PUBG-ს PUBG-ს ვიდეო ხალხო თუ გინდათ. level 2 მეორე ეპიზოდი აქ არის. რა, PUBG-ს მოთამაშებმა მითხრეს, რომ პირველი ლეველი არისო ეს კუდიო. ოკეი, პირველი. ეს? რა, მე ვიტყოდი მეორე ლეველი უფრო არის. ხო? მეორე ლეველი, პროსტა ცოტა ძველი მოდელი. ფერებში მე რა ნახე როგორ ვიცოდი რა შენ ფერებშია. ეს მოხდება. სხვადასხვა PUBG-ს ვიდეოში კაკრას ეს მაქვს. წინა ვიდეოში. მზად ხარ? რა მზად ვარ. ციკა, შენ მზად ხარ? ჩემი მოვლება რა არის დამატებული? შენი მოვლება რა არის ეხლა ნახე ანუ ეს რატო გამიკეთეთ ანუ რა კავშირი შეჭია დალევას? შენ ეხლა ნახე თავში რამდენი რაღაცა მოგვხვდება. აა, ბომბდამ შენ. ოღონდ შენი და გაგწირავს ესე რომ ვთქვათ. ციკა. არა, გასაწირი ბევრია ისე, წინა კვირას ესეთი რაღაც. მოერევი ამას? ესე კი ვარ. მე ვარ შოკში. აა, მოიცა, ეს უნდა ჩამატყას თუ ეს? ჩაგატყას. ეგაც და მოიცა, ეს არ გვინდა. ამიტომ მოდი, მზად ხარ? და რა უნდა დავაი, თან სამჯერ უნდა ჩამარტყა თავში. სამჯერ? ოკეი. ან ერთხელ ძლიერად, ან სამჯერ. მიდი. მიდი. ჯერ უბრტყავ და მერე ჩაარტყი. ხო. კიდე. კიდე. აჰა. გაბალავე. ძალიან. ბოლომდე, ეს ბოლომდე უნდა გამობალავე. ეხლა წარმოიდგინე ვითომ ომში ხარ მეორე მსოფლიო ომში, წვიმს რაღაცა. რაღაცა 1917 იმაში ხარ. შენ ეხლა ის უნდა ჩაარტყა. მიდი დანკირკში მგონია ბრიტანეთის ბრძოლა. ჩაარტყი. აი ეს ესეც უნდა დავლიო? აჰა. მიდი. ომში ხარ. ძალიან ბოლომდე. ვითომ სნაიპერმა მომკლა. აჰა. როგორია წვიმა? მიდი, ბოლომდე. ეხლა ხო წარმოიდგინე რა ამბავში იყვნენ მეორე მსოფლიო ომში. აბა. აბა. ამას მეჩვენე მაწამონ რა. ძალიან, ბოლომდე და თან თიკაზეც უნდა გადავინაცვლოთ ეხა. თიკა, აბსენტი გაუძლებ? არ ვიცი, ზოგადად ტოლერანტული არ ვარ, იმიტომ რომ არ ვსვამ ზოგადად პირველად დავიეთმე წელს და. კაი, მაშინ ვეცდები რომ ცოტა დაგისხა, ხო? ამ ვიდეოში რასაც ვერ დალევ. იხილოთ როგორ კი დალევს. აჰა. ვაიმე. აბსენტი. ლაბორატორიულები მაინც არ მიტარდება ქიმიაში და აქ მაინც იმას რაღაცებს ვისწავლი. ცეცხლს ხედავ? კი, ბოლოს. ბოლი არ არის. ანუ ხო, ცეცხლი პრინციპში, ხო. ალი. ალი, კი. როგორ ხარ? კარგი. მოგივიდა? არა. არ გინდა ისეც მიეყოლო? ძალიან გემრიელია ისეც, იცი? აჰა. ევროტური გაქვს ნანახი? რაღაცა მწვავე გემო აქვს, ხო, რაღაც. მიდი. უნდა გავიცე. ბოლომდე, ეგ ერთი ჯობია ეგრევე გადაკრა. მიდი, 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 მიდი. როგორია? ნაპასი? მოიცა. წრემლები მოგდე. გავწირეთ. რა დრამატული. გავწირეთ. არა, დრამატული არ ვარ მართლა ძალიან. ბომბამ შენი ჯობდა მგონი. ხო, კაი გასალევი იყო. ძალიან. ეხა გათბები, ოძემ ხვალ და ყველანაირად. ციკა როგორ ესე რაღაც სერდი მე ჩამწვა და ცოტა ცივი მივყო. მაგრამ ისე როგორი სასმელი იყო? ანუ ეს აბსენტი არის როგორ იცი? აბსენტი არის როგორ იცი მეგობრებო, აი რო იცოდეთ ისე, აი ობიექტს სადღაც გასართობად რომ მივლენ, აი აბსენტს რო დალევენ, უკვე აი კარგად არიან რა, ანუ აი შეხურდებიან რა, აი არ უწევთ რაღაც ერთი 3 4 ჭიქა რაღაცა ესეთი კოქტეილებს დალევა, აბსენტს დალევენ ერთი 100 გრამი. დარტყავ და ჩათვალე აქ აღარ ხარ. არა, კი, იმიტომ რომ სხვა რაღაცეები რაც დამილევე, ანუ აბსენტი ყველაზე ისეთია რაღაც მართლა რომ ხო, აბსენტი და შუქ გხოდავს, ხო. მაგრამ აქ ჩვენ ისეთები გვაქვს იქიდან გელოდებათ, რომ აბსენტი მონაგონი იქნება, რავი, ალბათ ყველაზე სუსტი არის აქ რაც გვაქვს და მეგობრებო, მოდი, ეხლა გადავინაცვლოთ უკვე სათამაშო მაგიდასთან, სადაც ძალიან მაგარი თამაში გვექნება, არ დაგავიწყდეთ ჩვენი არხების გამოწერა, რავი. ასევე დალაიქება. აჰა, აგე, დალაიქება, ზარის გააქტიურება და რაღაცა რა, ინსტაგრამები, რაღაცა ყველაფერი იქნება. გამოგიწერეთ, მოკლედ და აუცილებლად მიიღეთ მეგობრებო გათამაშებაში მონაწილეობა. აჰა, ნახე, აგე, ნიტრო იყო. და რავი, მოკლედ დროებით. თუ გინდა გახდე პროფესიონალი ბარმენი, მაშინ ეს შენი შანსია. ჩვენს აკადემიაში შეგიძლიათ გაიაროთ ბარის თეორიული და ფლეირინგ კურსი დასაქმების პერსპექტივით. დამატებითი ინფორმაციისთვის მოგწერეთ მითითებულ მეილზე. მოკლედ მეგობრებო, გადმოვინაცვლეთ სათამაშო მაგიდასთან, სადაც ძალიან მაგარი თამაში გვექნება. მზად ხართ დალევისთვის? რა თქმა უნდა. კი, გიგი მზად არის. აი ეხლა იწყება ყველაზე მთვრალი გადაცემა. აი ეხლა იწყება ზუსტად. მოკლედ ესეთი თამაში გვექნება, მარტივად რო აგიხსნათ, ძალიან მარტივად მიხვდებით, აი ესეთი. ისარი გვაქვს, ასე რომ ვთქვათ. ნუ დავატრიალებთ და დაყოფილი არის სხვადასხვა სასმელი. აქ დავიწყოთ, ხო? დავიწყოთ. დავიწყოთ, ვინ დაიწყებს პირველი? ნუ ბიჭი ხარ დაიწყე ხა, აქეთ ხარ. გოგოს ხო არ დავატყევ, რავი, დავუცმობენ, მაგრამ მოდი მოდი დაზმირდა. არა, ნუ სასმელთან ეგრე არ არის. ხო. აი მაშინ ბიჭმა უნდა დალიოს. მართლა. ანუ მე მოვიწყებს ხო, რასაც დავატყევ? ხო. აჰა. ხო, არ გაჩერდე. აბსენტი. აბსენტი. ანუ მზად ხარ? law of attraction რა, როდესაც რაღაც არ გინდა ზუსტად ეგ ხდება. რა ხდება? ანუ law of attraction რა, რაღაც რო ამბობ. აი მე. ბიჭო, ამას მოეკიდე, ხო მაშინ არა, დაიწყო ეს უკვე გასული არის. ფილოსოფოსი. აი ახლა განიცდი იმას, რაც მე განვიცადე რამდენიმე წუთის წინ. რას განვიცადე? აი ნახავ. ჩვეულებრივ ძალიან აი ნახავ როგორ უნდა დალიო, ისე რომ არაფერი არ ხო არ დაგიმეტო. ნახე რა ლამაზი არის. მოდი არ გვინდა ეგრეც. აბა. არ თავიდან არაფერია, უბრალოდ ჩაგწვევს თორემ. ნაპასი დაარტყი, მაგრად. დალიე. აჰა, აჰა. შეგიძლიათ ჩიფსი მიაყოლო. ისე სპონსორებს მიმართავ, შეგიძლიათ რაღაცა ბურგერები, რაღაცეები დაგვასპონსორეთ და აქ თქვენი ბურგერები იდება მშვენივრად სასმელთან წავა, ხო? ბურგერი მოგვეხმარება იმაში, რომ კუჭმა არ შეიწოვოს და ეს ძალიან არ დათვეთ როგორც. აჰა, აი, ფილოსოფოსი. კაი, ეხა ჩემი დროა, ხო? მოდი ესაც დავაგდოთ. ველოდი. ახლა ჩემი დროა. აჰა. რა მომიწევს? მერტ, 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 მერტ. ეს რა არის? არა, მის მიეს კარტი, არა. აქ მის მიეს კარტები გვაქვს. ხო ეს არის? ეს არ არის? Yes. მოდი ეხა აქედან მე უნდა ამოვარჩიო ერთ-ერთი. რომელი ამოვარჩიო? მე გირჩევ შუათან. აუ, აა. შუა? შუათანა კი. კაი, შუა ამოვიღოთ. შუა. ესე იგი. ყველა სვამს ხელების დაუხმარებლად, ვისაც არ გამოუვა, სვამს ორჯერ. აბა? შანსია. გაუკეთებთ მუსს. მუსით უფრო რთულია. აუ, ისე ვერ წავე ხო. მე სიმღერა იცი? რად მინდოდა რო არი? აი ზუსტად ეგრე ვარ ახლა. წაიმღერებ? რა არა მე. შეგიძლიათ დაადო ზედ რა, ანუ რად მინდოდა. კოპირაიტს დაგვადებენ. სწორად. კაი, მოდი აბა. ვცადოთ. და ძალიან დაიჯაბე ხო? ვაუ! საღოლო. კაი. კაი, ეხლა მე ეხლა ვლახოთ აბა. ჯერ შენ, მიდი, მიდი. ოპა! არასოდეს გამომდიოდა ამან თქვა. ანუ არ წმინდა ცადო, იმიტომ რომ მე დალევათ არ ხდება ეს? დალე ბოლომდე. ბოლომდე? ბოლომდე არ დავლე, კიდევ არის? ანუ აქედან უკვე ხელი შეგიძლია დაახმარო. მოიხსენ. ჩაგეთვალა. შენი დრო დათქვა. ხო გემრიელია? ძალიან. ძალიან კაია. ხახუნ მართლა არ ვიცი. ანუ რას ვაკეთებ? მიდით იკა ჩვენ ამას შეძლებ. ძალიან მარტივია, ანუ პროსტო პირს ჩაავლებ, გადაკრავ, მერე ხელი გამაძრობ და ანუ შანსია რა. მიდი, მიდი, მიდი. თუ არა და ორჯერ სვამ. თორე ორჯერ სვავ. მიდი. ორჯერ სვამ ხელით. მერე უეჭველი ჭამე. ეგ არის. ეხლა აქედან აა ეს არ დაგილევია. ეხლა არ დაგილევია. ეს დალიე. აჰა. აი ჩავთვალეთ რომ ხელის გაირთალია. აი კიდევ არა ეს არის უკვე მაინც ეს. აბა ამოვარჩიე მაგ კარტებიდან. არ შეხედო ოღონდ. არა, ვერ ვხედავ. ვისაც სიმსვრალეში რამე ჩაუძენია, რასაც ნანობს ან რცხვენია, დალიოს ორჯერ ან მოყვეს ეს ისტორია. მე ერთხელ მაქვს დალეული, ისეც ფილოსოფიაზე ვბაასობდი, ამიტომაც მართლა არ მცხვენია ამის. კაი, მე მცხვენია მაშინ ერთის და დავლე მაგას ორ ჭიქას. აი ესე მარტივად გამომწვენი. ანუ მე არაფერს არ მცხვენია. მე მცხვენია. მართლა არაფერს არ მცხვენია, იმიტომ რომ ზოგადად ამ გადაცემის გამო ცოტა მაშინ ორ ჭიქა არ უნდა მიწევს დალევა, თორე ზოგადად ისე არ მაშინ არ მოყვები და ანუ როგორ ეწერა ზუსტად? ანუ უნდა ნანობდე რაღაცას ან უკაცრავად მცხვენოდეს. არ ვნანობ, უბრალოდ მცხვენია, გოგო რომელიც მომწონდა და ახლა ჩემ შეყვარებულია იდეაში სანამ შეყვარებულები ვიქნებოდით. ან დავაგდე ძირს რა სიმთვრალეში და მაგისი მცხვენია იდეაში. ნანობ. ხო, ნანობ რა. რა მე არაფერს არ ამოშვებ, მაგრამ ჯობია ხო მგონი. ხსნელ მე ვსვამ, ხო? აჰა, გრცხვენია რამე ისტორია ის? არა. მაშინ? როგორ წერია აქ? ვისაც სიმთვრალეში რამე ჩაუდენია, რასაც ნანობს, ან მცხვენია, დალიოს ორჯერ. არა, არაფერს არ ვაფშე არაფერს არ სვამ. აჰა, გადაგარჩინე. გადაგარჩინე. აი ხა მე ვატრიალებ. დაატრიალე, დაატრიალე. დურურურურუ. აჰა. რასა დროსაც მახსენებს? ყველაზე გამختარი სვამს. ვაიმე! რატო გამწირე? ეგრევე. ვინმე გამოიცანით რამდენი კილო ვარ? აა 40-ია. რა ახლოს ხარ? 42. ახლოს ხარ. ხო, დაახლოებით. ე ჩამეთვალა. ეს არაყია? ბოლომდე უნდა დავლიო? კი. ხო. ბოლომდე რო არ დავლიო რა ხდება? უნდა დავლიო. ვითომ წყალია. მოდი რა ხდება და ვინც ბოლომდე არ დალევს, რამე ბოლოს წაგებულად გამოვაცხადოთ და რაღაცა დავაკისროთ. დავაი. ნუ დალიე რა. ორჯერ დალევა ჯობია. დააყოლ ეს თორე ძალიან მოგიყიდებ. ეხა ჩემი დრო ხო? კი. ჩემი დრო, აუ რა დავატრიალე. კაი, ოღონდ ჩემი დრო დიდხანს ველოდი იმ მაგაზია ნაცვლად. ხო. ო, ისევ მისმია, კაია. რომელს ირჩევ? ვაიმე, რატო შეხო? კი ხო, ამას გენით. ეს? ისეთი არ აირჩიო, რომ მე დალევა მომიწევს. ვისაც ბავშვობაში ტილები ყავდა, სვამს ორჯერ. გადავრჩი. მეც გადავრჩი. მე არ მწყოლია. ვოუ. მე მაგარი მარტივად გამოვდივარ, ხო დღეს? გაატრიალე. არა, კიშკა გაიხსნა. ჩემ ჯერია რა? არა, თიკა შეიძლება. შენ ამ წახარ. ვაიმე, ვაიმე. ვაიმე! კაი, მე დავლე ამას თიკა. Goodbye, my რა? ნებისმიერი? არა, არა. My time ეს has come. მთლიანი ის არის. მთლიანი ხარ დაო? შენს ვალ, მოეჭველი შენს ვალ. რა ოთხივე? თორე ისევ შენი წასასვლელი. მოდი როგორ გავაკეთოთ ეხა იცი? ნახევარი მე ნახევარი მე. ხო რა, ანუ ეხა ანუ 50-50. არა 50-50. კაი, აი რაღაც 75 25-ზე. 1/4-ს მე დავლევ და 3/4 შენ დალე. ოკეი? კი, ეგ მაწყობს. Fair enough. ანუ სამი დავლია მე? არა, რას ამბობ, ანუ ერთი სასმელის 1/4-ს მე დავლევ, ანუ ეგრეთ წოდებული ერთი ყუთი და დანარჩენი შენ უნდა დალიო. ოკეი. და მოდი ეხლა აბა. არ გამიმართლა არანაირად, იმიტომ რომ მე ყველაზე ნაკლებად ტოლერანტული ვარ სასმელის მიერ და ყველაზე ცუდი რაღაცა მოდი რატო შენ გითხარი თითოეული რას შეიწევს, რომ ხო, ანუ რა წინასწარ თითოეული რას შეიწევს, ეხლა გეტყვი რა. ერთი არის ბროწეულის სიროფისგან. აჰა, ერთი არის ფორთოხლი. ხო, აი წეღან რაც დავალ, თოღონდ ერთად არეული. და ეს არაყია ჩვეულებრივ? ეგ ატმის სიროფს ზოგადად ფერი არ აქვს რა, ანუ ოკეი, კაი. და ამიტომ შენ რომელი გასინჯე გიგი? მე გავსინჯე ეს. მზად ხარ? ტარხუნა. მოგეწონა? გეწონა. მზად ხარ? გინდ ტარხუნა დავლიოთ? თუ? ანუ მე ყველას დავლევ თუ გინდა. Damn, that's მზად ხარ? მოიცა, ხელი არ წამიკიდება. ჰა? მოიცა, ერთი ყლუპი მე უნდა დავლიო, ხო? მიდი. მიდი, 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 მიდი. აირჩიე ეგრევე, ჩააქრე, ძირზე ჩააქრე და დალიე. ეგრევე, მიაყოლე, მიაყოლე. აა, დაჟე განები სვავს, კაი. იაპ. სპეციალურად მოვიდი ჩემს მასთან ერთად იმენა. შემდეგი. აიღე, ჩააქრე. აი, მე დაერხა. მიდი. რაღაც ხელი ეს. კომენტარებში დაწერეთ ეფი ჩემს ძმისათვის იმენა. ან ამინ რო გადარჩეს. ამინ რო გადარჩეს. მიდი, მიდი. აბა რა ეგონა, ამას ეგონა რომ კარგად გამოვიდოდა რა. ეს რომ მე და მელი მიდი, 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 მიდი. მაგრად სვავს ისე. კი, მაგრად იტანს. კი, საღოლ. ესპანეთმა იმდენი გამოცდილება მისცა. ეს კონტრა არის. ცოტას არ დავლევ ამას? კაი, კი, ერთი ყლუპი. მაგრამ ერთი ყლუპი? ეხა დავექვი ამდენი სამი წამი. Sorry. ანუ არ ვარ. აუ, რამდენი დაგიჟა? აუ, მადლობა დიკრავი. ძალიან საფორტი ვყარ. აბა როგორ ხარ? რა, ნორმალურად. всё? კი. ამ მართლა რაღაც ვიკინგები ალბათ. ამას უეჭველი დოლურადან. მე ნორვეგიელები მართლა დავაგდე დანიელები და რა. საღოლ. დოლურადან უეჭველი ამოვაღებინებ, მგონი ისეთი მე პირი მეორე ჩანს. ჯერ სვამ. მოდი ეხლა, შენ დატრიალება არის. მჰმ. მოდი ერთხელ დავატრიალოთ. ხო, ერთ ყველამ დავატრიალოთ, მოდი კიდე. თორე მოიცა, ეს სამი კარტია თუ? არა, არა, ეს გამოყენებული. ოკეი. ვისაც გაჭირვების დროს ღია სივრცეში გიქნიათ, სვამ თავს. მოიცა, რა გიქნიათო? ანუ ესე რომ ვთქვათ, როგორ ვთქვათ ეხლა ეს? მოგიშარდავთ? ღია სივრცეში მოგიშარდავთ რა გაჭირვების დროს. სვამთ ორჯერ. არა. აი მე კი. გადავრჩი მე. მე კი. ეხა შენს არც მე ეხა კაი ეხა არ დაიწყო. აი სექსისტური ნათქვამია, მაგრამ მაინც. ანუ მართლა მიქნია. აიღე ორი და დავცხით. აბა, მოდი ვის გაუმარჯოს რაღაცა ისეთ სადღე. მოდი YouTube-ს გაუმარჯოს, აი, YouTube-ს გაუმარჯოს პირველ რიგში. და გიგის დაბადების დღეს რომელიც იყო ხო, არა, მაგისთვის დაბადების დღე ქონდა რამოდენიმე დღის წინ და მაგისთვის გადავცემ ეხა მე სიურპრიზებით აღსავსე ადამიანი ვარ, ამიტომ გაჩუქებ, აი რა გინდა ეხა რატო დაასპოილერე ეხა ტყუილად რაღაცა. ჩუმად. მე უბრალოდ ცალე ჭიქას მოვიჭახონებ. გაგვიმარჯოს. აჰა. გაიხარე. კაი. აბა გაგიმარჯობთ, მეგობრებო. მეგობრებო, დაალაიქეთ ეს ვიდეო, იმიტომ რომ ძალიან ცოტა მოგეკიდა, ხო? დაალაიქეთ ეს ვიდეო, იმიტომ რომ ოდნავ მომეკიდა უკვე. თქვენ ხედავთ ჩემს სიმთვრალეს, ანუ კაროჩე, ამით YouTube-ს გაუმარჯოს და ამით ქართულ იუთუბერებს. ხო. ნამდვილად. და რავი, რაც უფრო მეტნი იქნებით, უფრო უკეთესია. ვინც გვიყურებთ ეხლა, ძალიან მარტივად შეგიძლიათ კონტენტი გააკეთოთ. აი, ტელეფონი მართლა ყველაფრის საშუალებას მოგცემთ რა, ანუ რაღაცა კაი იდეები თუ გაქვთ, შემატეთ ქართულ YouTube-ს, იმიტომ რომ ჭირდება რაღაც მაღლა და მერე ეს ყველაფერი ყველაზე აისახება რა. ამიტომ მოდი დავაწყდეთ. გაგიმარჯობთ აბა, მეგობრებო. ძალიან მომწონს ზოგადად კოლაბორაციის იდეა, ანუ კარგია რა. კაი იყო. კი. ნამდვილად.. რავი, ხო კითხულობს ესე ამბობდა ზარატუსტრა. ახლა ამ დროისათვის, ანუ ახლა განვიხილავდით ესე ამბობდა ზარატუსტრას, მაგრამ ახლა ვკითხულობ სამეცნიერო. ანუ ახლა ვკითხულობ არ ჩანს. მოგეკიდა უკვე? ანუ ძალიან დიდი ხანი გავიდა მართლა იმის მერე რაც დავლი და მართლა მომეკიდა, ანუ არ უარყოფ ამ ფაქტს. ეს უკვე და რა ნიცშეო რას გეუბნებოდა? ანუ ნიცშეს ყველაზე მთავარი იდეოლოგია ის არის, რომ ერთ-ერთში ამბობს. გაიგე ხვეწები, დაგვალევინა გაშრა ყელი, ხო? აი, დალიე თუნდაც. ვის დატრიალება? თუ ჩემი ფილოსოფიის მოსმენა არ დავამთავროთ რა. დავამთავროთ? არა, ისედაც დავამთავროთ. არა, არა. აა, ბოლო არი ხო, ბოლო დატრიალება. ბოლო, მაგრამ შენ ხო დაატრიალე? ვინ ატრიალებს? არა, შენ ბოლოს რა დალია? ბოლოს არა, მახსოვს იმდენი ჩემი დატრიალება. იმდენი ლაპარაკა. ძალიან ცუდად ატრიალებ, იცი? აუ, შენ მაგარი მოგეკიდა, ხო? კი. ესე ამას მოგეკიდა კიდე მე არ მეტყობა? ჩემი ჯერია, მოდი დავატრიალოთ. მართალი ყოფილა ძმაო ეს ადამიანი. სვავდა. კი, ზარატუსტრა ნიჰილიზმი. ხო. სვავდა ფსიქოლოგი კი არა და ის ხვდებიო რა ქვია ფილოსოფი. აუ მეც მომეკიდა ჩემი. ფილოსოფოსი ხვდები. აი ეს არის. მოდი რა მოვიდა ვნახოთ. სამჯერ სწრაფად გაიმეორე ეს შეშა საშაში თუ სწორად ასმევ სხვას თუ შეგეშალა სვამ შენო. ოკეი. აუ ანუ მე უნდა ვთქვა. სამჯერ? რა არის? არა. კაი, მოდი სამი გამიმეოროთ, კაი. ეს შეშა საშასია. უნდა თქვა სამჯერ სწრაფად. თუ არა და სვამ. ეს შეშა საშასია, ეს შეშა სწრაფად, მოიც. ეს შეშა საშასია. უნდა დაიწყო ჯერ. ანუ მოიცა მართალია. ეს შეშა საშაშია, აა მერეა. შენ. ეს შეშა საშაშია, ეს შეშა საშაშია. აა, ბაზარი არა. მე დავდევ. შენ არა, არა, კითხვა და ის არა. რატო არ შეიძლება? მაშინ ვერ გავიგე რა უნდა თქვა ეს შეშა? ხო. საშა, ხო იცი საშა? საშასია. ანუ რუსული სახელი რატო? ეს შეშა საშაშია. ეს შეშა საშაშია. კაი, მოდი, დავლიოთ, მოდი. მოდი, მოდი. აგერი, აგერი. მოდი. საშა. მიშკა. საშა. აუ რა დავსვა მაინც. აბა, მოდი რა, რას გაუმარჯოს ახლა? ეხლა გაუმარჯოს ფილოსოფიას, ხო? ფილოსოფიას. ჩვენ ჩელენჯს გაუმარჯოს. არა, არა. არა, არა. ჩვენს ამ ჩელენჯს გაუმარჯოს. საქართველოს გაუმარჯოს? აჰა, აგე, პატრიოტი ადამიანი, კი ბატონო, გაუმარჯოს, დავაი, მიდი. გაუმარჯოს. აჰა. ჩიფსი შეგიძლია მიაყენო. შენი დატრიალება დარჩა. ხო, ლექციები მაქვს. დატრიალე. არ რა მიწრობილო. აი ეხლა რა მოხდება ნეტა ეს რო ამოვიდეს, შენ სვავ? უეჭველი. მოდი, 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 მოდი. აჰა, აი ეს. მართლა ეს არის კაი. აბა რა წერია? აირჩიე მოთამაშე, რომელსაც სოციალურ ქსელში აუტვირთავს სასაცილ ფოტოს. ფოტო რჩება 60 წუთით. უარის შემთხვევაში სვამს 4ჯერ. ოპა. მიგონი ვაღებინებ. კაი, რატი სურათი რო არ მაქვს? ზუსტად ხარ? ანუ, აირჩიე მოთამაშე, რომელსაც სოციალურ წაშდი სტუდიაში. მოკლედ მეგობრებო, ნუ გიგი ცოტა ცუდად გაგვიხდა, მაგრამ ეგ არაფერი, ეხა ხოძზეა, ჯანზეა, კარგად, ხო კარგად. ბოდიშს მოხდით, იმიტომ რომ მოუწია ჩემი სასმელის დალევა. და ჩვენ დაგვრჩა ერთი ბარათი. მაგრამ რავი, მგონი ჯობია დავასრულოთ, ხო, ჩვენი გადაცემა? თორე უარესად კრახით დასრულდება. დარწმუნებული ვარ. აკურატული იყოს უფრო მიზანშეწონილია, რომ ახლა დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. ხო, დავასრულოთ, მოდი. მე ჩემი მეგობრებისთვის საჩუქარი მაქვს. ესეთი ძალიან მაგარი ჯინი, Whittle Nail-ი. რომელიც გადმოგეცემათ საჩუქრად. რომ გავაკეთეთ ამის ჩემგან და მაღაზია ტექსტილ სმაგლერსგან. სმაგლერსი არ დაგავიწყდეთ. ვინმეს, აი, სასმელი ესეთი ჯინი მოგინდებათ, ვისკი მოგინდეთ, რაც არ უნდა მოგინდეთ. მოკლედ დაღეკავთ ნომერზე, მითითებული ნომერი აი აქ გამოჩნდება ეხლა და მოგიტანენ სახლში. აი ეგრევე მოგიტანენ სახლში. ოკეი. მშვენიერი, ასევე თამაშდება ეს ძალიან მაგარი ჯინი. გათამაშების წესები აღწერაში იქნება, ცოტა შევთვერით და ცოტა სიტყვები გვერევა უკვე. ნუ მე არ მერევა ხო? შენც გერევა წეღან იმდენი ილაპარაკე და მოკლედ დაალაიქეთ ვიდეო, გააქტიურეთ ზარის ღილაკი, გამოიწერეთ არხი და მოკლედ რავი როგორც ხდება ყველაფერი. იმიტომ რომ ყოველ ვიდეოს რომელსაც რატი ატვირთავს, თქვენ იხილავთ. თანაწამყვანია გეუბნები. და ამავდროულად დააკომენტარეთ, კომენტარებში დაწერეთ კომენტარი თუ რა კოლაბორაცია გინდათ იხილოთ ან რა დუო. ამ შემთხვევაში მე და ჩემი ძმა ვიყავით ძალიან მეგობრული. მაგრამ შემდეგში ვინგნებავთ რო იყოს. ვიხილავთ სხვა დუოს და მოკლედ როგორც იცით, მთვრალი კაცი ყოფილი. ბიჭო, რამდენს ლაპარაკობ? მართალი ყოფილა ძმა. შენ ცუდად გონი ამის მოლაპარაკება გახადა, ხო? ნუ კამერაში არ იყო გამოჩენილი, მაგრამ ძალიან ბევრი ვილაპარაკეთ ფილოსოფიაზე და ფსიქოლოგიაზე, რაც ფრიად საინტერესო თემაა ჩემთვის. მაგრამ ამ დროისათვის მინდა გითხრათ, რომ დააკომენტარეთ, ანუ დაწერეთ კომენტარებში თუ რომელი კოლაბორაციის ნახვა გვსურთ. გაუმარჯოს მას. გაუმარჯოს, გაუმარჯოს, გაუმარჯოს. გაუმარჯოს. და მოკლედ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. მადლობა ასევე. მადლობა მოწვევისათვის. აჰა. Yes, of course. და მოკლედ დროებით უეჭველი დააკომენტარეთ ვინგნებავთ იყოს შემდეგი. დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი, ყველაფერი აღწერაში იქნება, მიიღეთ გათამაშების მონაწილეობა და დროებით. და ჩვენ გემშვიდობებით დროებით ნახვამდის.